Karalitis incidents gmobs ახალ გაზრდა იურისტთა ასოციაციაც სპეციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ძალადობრივ აქტებში საჯარო მოხელების მონაწილეობით ასოციაცია შეშფოთებულია. Დასახელებულია ხელისუფლების წარმომადგენლის კონკრეტული გვარიც ნაწყვეტი განცხადებიდან. Მოქალაქეებისთვის ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენებაში ქურთის თემის გამგეობის თანამშრომლის ლევან მაისურაძის მონაწილეობა სავარაუდოდ ხულიგნობის ნიშნებს შეიცავს. Ასევე ზოგ შემთხვევაში შესაძლოა გამოიკვეთოს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებიც. Ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ სასწრაფო რეაგირება მოახდინოს კარალეთის დასახლებაში მომხდარ ინციდენტზე და დაიცვას მშვიდობიან აქციაზე საზოგადოებრივი წესრიგი. Გუშინდელი ფაქტის გამოძიებას მოითხოვს ასევე კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის. Კოალიციის წევრები ძალადობრივ ფაქტში მონაწილე საჯარო მოხელეების მკაცრად დასჯას ითხოვენ.